აქ საკონსტიტუციო ცვლილებები ამჯერად ოპოზიციას არ მიუღია მონაწილეობა უბრალოდ ოპოზიციის იმ ნაწილს რომელიც ნაციონალური მოძრაობიდან წარმოსდგება ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენს ანუ ნაციონალურ მოძრაობას და ევროპულ საქართველოს არ მიუღიათ მონაწილეობა როგორც იცით პირველ მოსმენაში ევროპულმა საქართველომ მიიღო მონაწილეობა ახლა არა თუმცა ქართულ ოცებას და ეგრეთ წოდებულ დამოუკიდებელ დეპუტატებს ეყოთ ხმები იმისთვის რომ მეორე მოსმენით გაეტანათ კანონპროექტი ქართული ოცნება აქედან გამომდინარე უკვე ოპოზიციას აკეთებს შეტევას დღეს თელბრის განმავლობაში ახორციელებს შეტევას და ამბობს რომ ისინი არიან უპასუხისმგებლები და შესაბამისად იმ თემას რომელსაც ხარს უჭერდნენ წლების განმავლობაში ითხოვდნენ თავად უკვე ხმა აღარ მისცეს კენჭისყრის დროს პარლამენტში. ამ თემაზე ვისაუბრებ ზოგადად დღეს ჩვენ გადაცემაში. ჩვენი სტუმრები იქნებიან მიხეილ ბენიძე, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი და გიორგი ონიანი, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობის და პირველ რიგში როგორ შეფასებთ პროცესებს, რომელიც ამ საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით ვითარდება და როგორ შეფასებთ ოპოზიციის ამ ნაწილის გადაწყვეტილებას, რომ არ მიიღოთ მონაწილეობა კენჭისყრაში? მოგესალმებით, მივესალმები კავკასიის მაყურებელს. რა თქმა უნდა, მისასალმებელი არის, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ უკვე, რომ მეორე მოსმენით მიღებული არის კანონპროექტი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტი არის არა მხოლოდ თქვა ერთი რომელიმე კონკრეტული პოლიტიკური პარტიისთვის, არამედ მთლიანად ქართული საზოგადოებისთვის, ქართული დემოკრატიისთვის და ცხადია შესაბამისად ჩვენი სამომავლო პერსპექტივისთვის, მომდენო არჩევნების შედეგად მიღებულ პარლამენტში ამ საარჩევნო სისტემის ცვლილება უნდა უზრუნველყოს უფრო მეტად პლურალისტური, უფრო მეტად მრავალპარტიული და უფრო სავარაუდოდ შეიძლება შექმნას კოალიციური მთავრობის შესაძლებლობა და უფრო მეტად შესაბამისად ხელი შეუწყოს დემოკრატიულ პროცესს. ამდენად ჩემთვის პირადად მისასალმებელი იქნებოდა, რომ ამ კანონპროექტისთვის მხარი დაეჭირა, რაც შეიძლება ფართო საპარლამენტო წარმომადგენლობას პარლამენტში, ვგულისხმობ მათ შორის, რა თქმა უნდა, ოპოზიციურ პარტიებს. ჩემი აზრით პოზიტიური იყო, რომ პირველ მოსმენაზე ევროპულმა საქართველომ გადაწყვიტა მხარი დაეჭირა და ვფიქრობ, რომ მე რომ მათ ადგილას ყოფილიყავი პირდაპირ თქვა, მეორე მოსმენაზეც მხარს დაუჭერდი ამას, იმიტომ რომ ისევ და ისევ ეს არ არის რაღაც კონკრეტული პოლიტიკური პარტიისთვის ან რაღაცა არ ვიცი კოჭის გაგორების და ვაჭრობის თემა, ეს უნდა იყოს პირველ რიგში ქართულ ამომრჩეველთან და საქართველოს მოსახლეობასთან ერთგვარი დადებული პირობა და ამ პირობის შესრულება. ხო, ჩემი აზრით კი, მე მესმის აბსოლუტურად ის წუხილები, რა წუხილების გამოც ოპოზიციამ გადაწყვიტა, რომ არ შეერთებოდა ამ მეორე მოსმენას და არ მიეცა, არ დასწრებოდა და არ მიეცა ხმა. და ეს წუხილები, ამ წუხილებს გარკვეულწილად ვიზიარებთ, იმიტომ რომ ის 8 მარტის შეთანხმებას ბუნებრივია სჭირდება შესრულება ყველა მხრიდან და ცხადია ამ 8 მარტის შეთანხმებაში ნამდვილად შედიოდა ის კომპონენტი, რომელიც მართლმსაჯულების პოლიტიკური მიზნით გამოყენებას და კონკრეტულ საქმეებს ეხება, სადაც პოლიტიკური ნიშანი იკვეთება. ამას არავინ უარყოფს და ეს ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმაც დაადასტურეს. მესმის ეს ნაწილი და მესმის, რომ ეს ნაწილი ბოლომდე შესრულებული არ არის და ამას ვიზიარებ, მაგრამ მეორე მხრივ, თავისი მხრივ შესრულება ყველამ უნდა შეასრულოს, შეთანხმება ყველამ უნდა შეასრულოს და ვფიქრობ, რომ ხმის მიცემის შემთხვევაში ოპოზიცია კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, მაღალი მორალური პოზიციიდან იქნებოდა. ის იტყოდა, რომ ჩვენ შევასრულეთ ბოლომდე ჩვენი პირობა და ხელისუფლებას არ შევასრულებთ. ქართლოცებას მისცეს საშუალება. ხო, აი ახლა აი ამ ზუსტად ამ დისკუსიაში, ასე ვთქვათ, ლეგიტიმაცია მისცეს ამ დისკუსიის წარმოებას. კი ბატონო, გიორგი, თქვენ რას ფიქრობთ? თქვენ ფიქრობთ, რომ და შესულიყო ოპოზიცია და მეც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და მოვლენათა განვითარება ვიხილეთ ჩვენ. ეს ნამდვილად ისტორიული გადაწყვეტილებაა, რომელიც ჯერ ბოლომდე არის მისაყვანი, მესამე მოსმენით უნდა მივიღოთ. და ეს რეალურად იყო, ასე ვთქვათ, აი ეს ჭეშმარიტების მომენტი, რომ ასე რომ დავარქვათ, როდესაც ჩვენი დასავლელი პარტნიორების დარწმუნებით, ზეწოლით და ასე შემდეგ მართველი გუნდი იძულებული გახდა, რომ ამ ცვლილებისთვის მხარი დაეჭირა, ცვლილებისთვის, რომელზეც მათ ერთხელ უარი თქვეს, შემდეგ ამბობდნენ, რომ ისინი ვერ აგროვებდნენ ხმებს. ძალიან კარგი, ძალიან მოხარულები ვართ, რომ თურმე გროვდება ეს ხმები მარტო თავისითაც და თავისი ძალის ხმებით.
და ძალიან კარგი და ამ ყველაფერში מחარებს ის რომ როგორც აღნიშნეთ ჩვენი დასავლელი პარტნიორების ზეწოლა და დარწმუნება კვლავ მუშაობს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. რაც შეეხება ოპოზიციის ხმედებას, დასავლელი პარტნიორების განცხადებებში ჩანდა და დღეს იგივე ოლაფ კრამერის განცხადება იყო, სადაც ჩანს, რომ ისინი ელოდნენ, რომ ოპოზიციას დაუჭერდა. ხო, აი მაგას ვამბობ, ზუსტად მაგეთ მივიდა, რომ ეს ახლა არის ორივე მხარეს ხო პოლიტიკური თამაში, ხო? ანუ მათ აქვს ხელისუფლების ერთი სტრატეგია, ოპოზიციას მეორე, მათი ასე ვთქვათ, პრინციპულობა გამოიხატება იმაში და მდგომარეობს იმაში, რომ ისინი ითხოვენ პოლიტიკური ნიშნით, მათი ადრეს პოლიტიკური ნიშნით და ბევრის ადრეს პოლიტიკური ნიშნით დაკავებული რურუას გათავისუფლებას. ეს მათი პოლიტიკური არჩევანია, მათი პოლიტიკური ნაბიჯია. თუმცა ასევე ძალიან ბუნებრივია და მოსალოდნელი უნდა ყოფილიყო მათთვისაც, რომ ამაზე ძალიან სერიოზულად გააკრიტიკებდა მათ შორის მართველი გუნდი, ხო? იმიტომ რომ ლოგიკურად და რა ვიცი, ნებისმიერი ქართველი მოქალაქისთვის რთული გასაგებია, რომ იმაზე, რაზეც რის გამოც შენ დიდი ხანია იბრძვირ, რაზეც რაღაც აქციებსაც მართავ და რაღაც ყველაზე დიდი მოთხოვნა იყო, აი ამ კრიტიკულ მომენტში ამას მხარს არ უჭერ. თუმცა, ნუ კარგად დასრულდა, ასე ვთქვათ, მეორე მოსმენით ყველაფერი. თავრობას ეყო ძალა და ხმები იმისთვის, რომ ეს მიიღო და ძალიან კარგი. იმედია მესამე მოსმენითაც ასე დასრულდება და ახლა საბოლოო ჯამში ამ პოლიტიკურ თამაშში ვინ მოიგებს და ვინ წააგებს, ეს ხალხის შესაძლებელია და ოქტომბერშიც ვნახავთ ამ შეფასებას. ну კი ბატონო, ხო მე მიგვიგო ხალხს არ დადგება რისკის ქვეშ ეს ყველაფერი. რურუას თემა ვახსენეთ და ბევრისთვის ალბათ არის საინტერესო ეს საკითხი. არის რურუა პოლიტპატიმარი, არ არის პოლიტპატიმარი და რატო გახდა ეს ასეთი თემა? განსაკუთრებით ქართული ოცნების ხარდამჭერები კითხულობენ ამას, თქვა სოციალურ ქსელებში და სვამენ ამ კითხვას, რომ აი რურუა გახადეს რაღაც პოლიტიკურ ლიდერად აქციეს და სიმბლეში ეს ასე არ არის და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია მართლაც რურუა საკითხი ამ არჩევნების კონტექსში თუნდაც? ну რურუა საკითხი მნიშვნელოვანი არის არა კონკრეტულად თქვა ვიწრო დარჩენების კონტექსტში, არამედ იმ კონტექსტში, თუ როგორი არის ამ ქვეყანაში მართვსაჯულება და როგორი არის, როგორ ხდება სასამართლოს გამოყენება და ამ მართვსაჯულების სისტემის გამოყენება და ამიტომ არის ჩემი აზრით განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. აქ თავის ჩემი აზრით რურუა თუ ვინმემ გახადა პოლიტიკურ პროცესებში ლიდერი, ეს თავად ხელისუფლება არის იმ რაღაცა მნიშვნელობით, რაც მის ფიგურას მიანიჭეს სწორედ გასულ შემოდგომაზე აქციების მიმდინარეობის დროს, როგორც შანსი. იმიტომ რომ ახლა ამ საქმის ძალიან დეტალებში ვერ შევიდე, ცხადია რომ აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი ჩანს და სწორედ ამან გააჩინა პოლიტიკური აღქმა მისი საქმისა და აღქმა იმისა, რომ აქ არა რაღაცა კონკრეტული დანაშაულისთვის, არამედ სწორედ რაღაცა მისი აქტიურობის, მისი პროტესტის მხარდაჭერისთვის, იგივე თავარ არხში მისი შესვლის და რაღაც გარკვეული ინვესტიციების ფინანსური მონაწილეობის ამის გამო წარიმართა პროცესები ისე როგორც წარიმართა, თორემ არავის ახსოვდა ახლა გიორგი რურუა ბოლო წლების განმავლობაში, ხო, მანამდე, როდესაც ის თქვა უფრო აქტიურად არჩანდა ამ პროცესებში. და აქ არის მთავარი პრობლემა. პრობლემა არ არის იმაში, რაღაცა წარსულში 20 წლის თუ 30 წლის წინ რა პროცესებში შეიძლება ყოფილიყო ესა თუ ის პირი ჩართული, თუ დღეს ხდება სწორედ რაღაც პოლიტიკური ნიშნით საკმარისი მტკიცებულებების, საკმარისი პროცესის გარეშე ამ ადამიანის დაპატიმრება და სწორედ ამას ახლა მარტო ჩვენ არ ვხედავთ, ხო, ამას ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამჩნევენ. ამ პროცესში არის სწორედ როდესაც ეს ერთი კონკრეტული სახელი და გვარი, ისევე როგორც სხვა სახელი და გვარები, რომელთა მიმართაც უკვე გადაწყვეტილება გარკვეული სახით მიღებული არის და იქ უკვე ეს აღარ არის ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის ასეთი დავისაგანი. ამიტომ გახდა ეს ყველაფერი რაღაცა ამ მთელი პროცესების ეპიცენტრი. ჩემი აზრით, მე რო ხელისუფლების ადგილებს ყოფილიყავი, საერთოდ სხვანაირად საერთოდ არ იქნებოდა რა თქმა უნდა. ზეწოლა მოვახდინა სასამართლოზე. ხო, ნუ ეს ვისჯერა, ანუ თავისთავად ზეწოლის შედეგია
ისრაც ხდება რურუა საქმესთან დაკავშირებით, დღეს და სხვა საქმეებთან დაკავშირებით, ხო? ანუ ეს პრობლემური ნაწილი არის, რა თქმა უნდა, და ასევე ვიცით ახლა ჩვენ გვაქვს ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთანაც კომუნიკაცია, აქაურ აქტორებთანაც კომუნიკაცია და ყველაფერი ხო ცნობილი არის ამ შეთანხმების, ამ მოლაპარაკების პროცესში კონკრეტულ გვარებზე იყო საუბარი და ვიცით რომ ერთ-ერთი ასეთი გვარი იყო რურუა და ვიცით რომ ამ საკითხს შეეხო ეს შეთანხმება და თვითონაც ძალიან კარგად იციან, უბრალოდ ახლა რაღაცა პოლიტიკური ალბათ მიზანშეწონილობიდან გამომდინარე, მათ შორის ხელისუფლებას არ უნდა რომ რაღაცნაირად მათ შორის თავის მხარდამჭერებს მოაჩვენოს, რომ თითქოს უკან დგამს ნაბიჯებს და იღებს ამ პროცესში. მე და ამის მომსწრევართ ახლა დღეს. უგულავას და ოქროაშვილის გამოშვება არ მოეწერა თოთა ის მხარდამჭერებს, მაგრამ აი ამ ისეთ სიტუაციაში როგორ ფიქრობ, რამდენად შეძლებს ოპოზიცია მიაღწიოს იმას, რომ რურუა გათავს, ანუ თუ სამოსულო ცვლილებები მიიღო ცნება და თქვა რომ შეთანხმება შესრულებულია და დამთავრდა, ხო? ანუ ეს რას ნიშნავს, რომ რურუას ნაწილი უკვე გადადის მეორე პლანზე, თუ შეიძლება კიდევ გახდეს ეს თემა აქტუალური? წინა კომენტარში ვახსენე და აქ უფრო მთავარი არის ჩვენი დასავლელი პარტნიორების ზეწოლა გაგრძელდება თუ არა. იმიტომ რომ ვახსენე კიდეც და საბედნიეროდ ეს ზეწოლა ჯერ კიდევ მუშაობს. და სწორედ მან აიძულა ხელისუფლება გადაედგა ეს ნაბიჯი და ასევე სხვა ბევრი ნაბიჯი, რომელიც რაღაც საქართველოს დემოკრატიის და ინსტიტუტების განვითარებისკენ იქნა გადადგმული ბოლო ხანებში. რურუას საქმესაც შეეხება, ჩვენ სწავლობდით, ანუ ვაკვირდებოდით ამ საქმეს სასამართლოშიც და ჩვენი დასკვნითაც ძალიან ბევრი პროცედურულ დარღვევას ჰქონდა ადგილი დაკავებისას, შემდეგ საგამოძიებო მოქმედებების წარმოებისას, შემდეგ ეს ყველაფერი სასამართლომ გაიზიარა, ამიტომ ის რომ ეს კითხვები, რომლებიც არსებობს, ხო, ეს ციდან მოტანილი არ არის და ეს ჩვენი დასავლელი პარტნიორები იმიტომ არ იძახიან ამას, რომ ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, ხო? ეს არის შერჩევითი სამართლის ნიშნების მატარებელი, ძალიან აშკარა ნიშნების მატარებელი საქმე, რომელზეც რეაქცია აქვს ჩვენს ორგანიზაციებსაც, სამოქალაქო საზოგადოებასაც და საერთაშორისო პარტნიორებსაც. ამიტომ მე შეშობ, რომ თუ რაღაც ნაბიჯი არ იქნა, შესაბამისი ნაბიჯები არ იქნა გადადგმული. შეიძლება არჩევნებს ამან ჭრილი მიაყენოს არჩევნების ლეგიტიმურობას. აი, არჩევნების ლეგიტიმურობაზე გამიჭირდება ახლა ამის მისდანახვა, თუმცა საქართველოსში ინსტიტუტებზე არაჯეროვანი და უკანონო კონტროლის შესახებ ეჭვებს გამყარებს ამბობთ. თუ ამბობთ, რომ პოლიტიკური პარტიის და როგორც მიხსენებით უკვე პოლიტიკური ერთ-ერთი პოლიტიკური ლიდერის დაკავება იქნება თუ არა, ასე ვთქვათ, გავლენის მოქმედ საარჩევნო გარემოზე. საარჩევნო გარემოზე კი არა, საქართველოს დემოკრატიის ხარისხზე იქნება, რა თქმა უნდა, გავლენის მომხდენი და სწორედ ამიტომ არის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეორე მოსმენით მიღებულ იქნა და ასე ვთქვათ, აი ეს პოზიტიური ნაბიჯები, ეს ნაწილი ამ შეთანხმებისა სრულდება, ჩვენი დასავლელი პარტნიორები ყველა ამ განცხადებაში ერთის მხრივ მიესალმებიან ამ პროგრესს, მეორეს მხრივ ახსენებენ, რომ ჯერ კიდევ ბოლომდე არის შესასრულებელი. ამიტომ იმის იმედი არ უნდა გქონდეს, რომ ეს ვინმეს დაავიწყდება და რაღაც იტყვიან, რომ ხო, ნუ რახან მიიღეთ საარჩევნო სისტემა, მაშინ რაღაც ბევრი პროცედურული დარღვევებით და კითხვის ნიშნების ქვეშ დაპატიმრებული ბატონი რურუა, რომელიც, ანუ პრობლემა რურუას დაპატიმრებაში და რურუა რო ციხეშია დღეს, ის არის, რომ იქნება შთაბეჭდილება, რომ ეს არის შერჩევით სამართალი. აი მორჩა. ამის იქით დეტალებში, ხო? აი მეტი დეტალი და იქ რაღაცა 30-წლიანი რაღაცების, რომელსაც არავითარი კავშირი არ აქვს ამ საქმესთან, იმის მოტანა არაფრის მომტანი არ იქნება ნამდვილად. კი ბატონო, და ამ საკონსტიტუციო ცვლილებების კონტექსტში რომ დავინახოთ მომავალი არჩევნები მინდა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა ცვლის ზოგადად ეს ცვლილება ოპოზიციისთვის პირველ რიგში და აი ასეთ სიტუაციაში რამდენად აქვს ოპოზიციას შანსი, რომ იგივე მაჟორიტარების გაერთიანებით მოახერხოს ხელისუფლების ცვლილება? თუ ქართული ოცნება, რომელიც ამ საკითხს უყურებს ცოტა სხვა კუთხიდან, ისინი ამბობენ, რომ მათი რეიტინგი დღეს არის ისეთ მაღალი კორონასთან და სხვა რაღაც პროცესებიდან გამომდინარე, რომ მათთვის უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, როგორი საარჩევნო სისტემა იქნება, იმიტომ რომ 50% მეც ავიღებ და ასე შემდეგ. ნუ გასაგებია მათი განცხადები, მაგრამ ოპოზიციის ტაქტიკა, რომ რაღაც ერთიანი კანდიდატები დააყენოს, გაერთიანდეს,
თქვენი აზრით ეს არის შედეგის მომტანი თუ შეიძლება ამან არანაირ შედეგი არ მოიტანოს? ხო, არ ვიცით, იცით, ჩვენ როგორც არჩევნებზე დამკვირვებელი ორგანიზაციები არ შევდივართ ხოლმე ასეთი ჭრილში, ვთქვათ, რომელი ტაქტიკით უფრო მოიგებს ოპოზიცია თუ ხელისუფლება, ხო? მე რა შემიძლია ვთქვა ამ შემთხვევაში არის ის, რომ ეს არჩევნო სისტემა ბოლო 25 წლის განმავლობაში პირველად საქართველოში მე არ მიჩენს განცდას იმისა, რომ აუცილებლად ხელისუფლების სასარგებლო იქნება, ვთქვათ, თამაში, უშუალოდ სისტემიდან გამომდინარე და ასევე არ მიჩენს განცდას იმისა, რომ აუცილებლად ეს იქნება ოპოზიციის სასარგებლო. ანუ მეტნაკლებად დაბალანსებული, მე ასეთი შტაბეჭდილება მექნება, რომ ეს სისტემა ყოველ შემთხვევაში აქამდე რაც ქონდა იმ შერეულ სისტემასთან შედარებით ნამდვილად არც ცალსახად ხელისუფლებას და არც ცალსახად ოპოზიციას აძლევს ხელს. ეხლა შემდეგ უკვე როგორ დაალაგდება და როგორ რომელ სტრატეგიას მიყვება ან ერთი მხარე ან მეორე მხარე, ეს უკვე რა თქმა უნდა მათი გადასაწყვეტია. შეიძლება რაღაცა უკეთ იმუშაოს, რაღაცა არ იმუშაოს, იქ არ ვიცი ეს კორონავირუსის ფაქტორი რამდენად პოზიტიური იქნება თუ ნეგატიური იქნება თუ რა როლი ექნება. ცხადია, ნუ დღესდღეობით ერთი მხარეც და მეორე მხარეც ამბობს, რომ ისინი ძალიან დარწმუნებული არიან თავის თავში და ნებისმიერ შემთხვევაში დაამარცხებენ ოპონენტს. საბოლოო ჯამში ვნახავთ ამას, რა თქმა უნდა, ქართველი ამომრჩეველი გადაწყვეტს, მაგრამ მხოლოდ სისტემის ჭრილში თუ შევხედავთ, მე ვიტყოდი, რომ ეს მეტნაკლებად გაცილებით უფრო დაბალანსებული და სამართლიანი სისტემა არის, ვიდრე ეს იყო აქამდე. რა თქმა უნდა, ეს რომ იყოს სრულად პროპორციული სისტემა, კიდევ უფრო, ასე ვთქვათ, სამართლიანი იქნებოდა, იმიტომ რომ ის პირდაპირ ასახავდა ზუსტად იმ შედეგს, რა შედეგსაც აჩვენებს ესა თუ ის პარტია არჩევნებზე, არ არის, მაგრამ არის მიახლოებული ამ პროპორციულთან. ერთი რაც შეიძლება ითქვას არის, რომ მარტო საარჩევნო სისტემა ცხადია არ განსაზღვრავს არჩევნებს, ხო? არჩევნებს განსაზღვრავს ასევე ზოგადი საარჩევნო გარემო, განსაზღვრავს ის, როგორი იქნება ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ხრივ წინასაარჩევნო პროცესი, იქნება თუ არა ზეწოლა მუქარის ფაქტებს ადგილი, იქნება თუ არა მოსყიდვის ფაქტები და აქ უკვე არის რაღაც ასპექტები, სადაც ну უთანაბრობა ხადაჭს ჩანს და ეს გამოჩნდება ეს პოლიტიკურ თემებში, როგორც ვთქვი, დიდად არ გსურთ შესვლა პოლიტიკურ თემებში. ხო, ანუ არ შევსულვართ აქამდე, ხო, ეხლა რაღაც ეხლა რომ დავიწყოთ შესვლა, ცოტა ძალიან მკითხაობა გამოგვია, მაგრამ რეალურად ეხლა ანუ ერთი არის, რომ ყოველ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი, ეს როგორც ოპოზიციამ შეიძლება გაიგოს ასევე ხელისუფლება და მეორე რომ სურპრიზები ხშირად ქონია ხოლმე ჩვენ, ხო? ნუ ხშირად თუ არა, ყოველ შემთხვევაში ქონია. ერთ-ერთი ბოლო რაც მახსენდება, აი მაგალითად მერის არჩევნებზე ელისაშვილი მეორეზე რო გავიდა, ხო? ანუ რაღაც მოულოდნელი რაღაცები ხდება. არა, თუ მეორეზე კინაღამ მეორე ტური, აი ძალიან მცირედით დააკლდა მეორე ტურს. ხო და ანუ რა ვიცი, მე მგონი რომ აი ის, რაზეც მიშა ამბობდა, რომ დაბალანსებული სისტემა გქონდეს, ეს გვაძლევს იმის შანსს, რომ რეალურად ძალიან ცოტა იყოს დანაკარგი იმ, ასე ვთქვათ, შრომის და გაწეული ჯაფის, რომელსაც პოლიტიკური პარტიები გააკეთებენ და რავის დავილოთ ოქტომბერს. კი ბატონო, მაშინ მაშინ საარჩევნო გარემოს თემა ავწუროთ. ჩვენ ვთქვით, რომ საარჩევნო სისტემა არ არის ერთადერთი. რა არის კიდევ საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ საარჩევნებს რაღაც კითხვის ნიშანი არ ქონდეს მის სამართლიანობას და ლეგიტიმობას? რა ხრჩება გამოსასწორებელი? აი მიშამ ჩამოთვალა ზეწოლის ფაქტები, რომელიც ხშირად ქონია და ყველა არჩევნებზე აქამდე ქონია ხოლმე, მუქარის ფაქტები, მოსყიდვის ფაქტები, არა, ასე ვთქვათ, შავს არ ვიტყვი, მაგრამ ნუ რაღაც გაუგებარი ფინანსების არსებობა, არა, ასე ვთქვათ, არა აღრიცხული ფინანსების არსებობა, ასევე ის დისბალანსი, რომელიც არის ხოლმე მართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის, როდესაც რაღაც 10 ჯერ და რამოდენიმე 10 ჯერ მეტი აქვს ხოლმე მართველ პარტიას თანხა ვიდრე ოპოზიციას მთლიანად და ასე შემდეგ. ასევე მიდის რეფორმების პროცესი პარლამენტში, კანონმდებლობის რეფორმების ეუთოს რეკომენდაციით და აი ეს ყველაფერი არის ის, რასაც ჩვენც და ჩვენი დასავლელი პარტნიორებიც გამადიდებელი შუშით დავაკვირდებით. კი ბატონო, ანუ შესაძლებელია ვთქვათ, საკანონმდებლო ცვლილებებით გასწორდეს კიდე რაღაც თუ მაინც საბოლოო ჯამში მივიდართ პოლიტიკურ ნებამდე? რომ ეს ამას ჩატარდეს არჩევნების სამართლიანად. ანუ საკანონმდებლო დონეზე რა არის გასასწორებელი? ორივეს აქვს, რა თქმა უნდა, თავისი მნიშვნელოვანი როლი, თუმცა
ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი დღევანდელი დღეს არსებული კანონმდებლობითაც კი საქართველოში შესაძლებელი არის ჩატარდეს სრულიად თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები და ამისთვის მნიშვნელოვანი არის პოლიტიკური ნება, იმიტომ რომ დღესაც ჩვენი საკანონმდებლო ჩარჩო იძლევა ძალიან ბევრი რამის შესაძლებლობას, მაგრამ სამწუხაროდ სათანადო რეაგირება არ არის ხოლმე, როდესაც თქვა ესა თუ ის დარღვევა იქნება აღმოჩენილი, ხო? ხა ყველაზე გახმაურებული ერთ-ერთი რაც შემიძლია გავიხსენო, ეს არის 600,000 ამომრჩევლის მოსყიდვის საქმე, რომელზეც პროკურატურამ კი დაიწყო თითქოს, თუ აღარც ვიცით დაიწყო თუ არა, განაცხადა რომ დაიწყებ გამოძიებას და შემდეგ მას შემდეგ არავის სმენია ამის შესახებ, ხო? სამაგეროთ დღეს რამდენიმე დღეს წინ გამოგვიცხადეს, რომ აი მაგალითად თქვენი ორგანიზაციის მიერ წარმოქმნილი ასპირადობების თემა იყო აბსურდი და ეს არ დადასტურდა და ასე შემდეგ. ხო, აბსურდიო არისო, ერთი ვიყავით სამი ორგანიზაცია და მეორე ჩვენ არ გვითხავს რომ ეს ესე მოხდა. ჩვენ მოგვაწოდა ინფორმაცია ეგრეთ წოდებულმა მამხილებელმა და ჩვენ რომ ეს ინფორმაცია შემდეგ არ გაგვესაჯაროებინა და არ მიგვეცა პროკურატურისთვის, ჩვენ თვითონ ვიქნებოდით სისხლის სამართლის დამნაშავეები, ხო? როცა შენ შეიტყობ შესაძლო სისხლის სამართლის დანაშაულის შესახებ, აუცილებელია შეატყობინო. ჩვენ სწორედ ეს ვქნებით. ჩვენ თქვით, რომ ჩვენ მამხილებელმა მოგვაწოდა ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ნაწილობრივ გადავამოწმეთ და ისინი დადასტურდათ, დანარჩენი მოდით თქვენ ქენით, იმიტომ რომ ჩვენ არ მიგვიწვდება ხელი. ხო და მე საინტერესო რა იყო ამაში, მე რა ხან ახსენეთ, რომ მთელი საგამოძიებო პროცესის განმავლობაში, როდესაც რამოდენიმე ადამიანი იქნა დაკითხული, ზოგი რამოდენიმეჯერ, აი მიშა დაიკა რამოდენიმეჯერ, მე და ჩემი კოლეგები თითოჯერ. თავარი კითხვა შეეხებოდა იმას, არა იმას, რომ გაიგოთ საქმის ვითარება, უფრო მეტი რამე გაიგოთ საქმის ვითარების შესახებ. არამედ ვინ იყო მამხილებელი. აი რატო უნდა იყოს ეს თავარი აქცენტი, ხო? აი ვინ იყო, ვინ გითხრათ, ვინ გითხრათ, ხო? ეხა რეალურად იმის იქით საგამოძიებო მოქმედები ჩავატარეთო, ვერ ვნახეთ. ხო, მაგრამ საოჯახო ჩვენ ნახეთ, რომ ხა სახელმწიფო მედია და სხვებიც ამას თქვენ დისკრედიტაციის შეჭენენ. ხო, რა თქმა უნდა, ეს ახალი ამბავი არ არის. არასამდრობო სექტორი, აგერ ფეიკებს აუცილებს. ეს ახალი ამბავი არ არის, ამას ყოველთვის ასე ამბობენ სამწუხაროდ, თუმცა როცა რაღაცას ვიტყვით თქვა ოპოზიციაზე ან მათ დანაშაულზე, რა თქმა უნდა, მაშინ მოდიან ჩვენთან და მაშინ აშუქებენ ამას როგორც ნამდვილ ინფორმაციას. ამიტომ ახლა ჩვენ ამას მიჩვეული ვართ და ხანდახან ორივე მხრიდან მოდის ხოლმე ეს დარტყმებიც. ეს საქმე იყო ნამდვილად ერთი, რომელიც შესახებაც მოვისმინეთ და მათ რაღაც დაასრულეს ეს საქმე, ასე ვთქვათ. ისევ არ ვიცი საბოლოო ჯამში ბოლომდე ვენდობით თუ არა ამ გამოძიებას, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ ვთქვათ, თუნდაც ამ საკითხში თუ ვენდობით. ჩვენ გვახსოვს ბევრი სხვა გახმაურებული საქმე, მათ შორის იაკერზაიას საქმე, რომელიც ისე დაიხურა, ისე უცნაურად და ისე სწრაფად ახლანდელი პრემიერის დანიშნვის წინ, რომ ძალიან დიდი კითხვის ნიშნები გააჩინა და ამ გამოცდილებიდან გამომდინარე, ეხლა ბოლომდე რომ გითხრათ, რომ ვთქვათ, ყველა დახურულ საქმეს და ყველა განცხადებას პროკურატურისას ვენდობით, ნამდვილად ასე არ იქნება ალბათ, ხო? მაგრამ ჩვენი ვალია, რომ როდესაც რაღაცა ინფორმაცია შევიტყოთ, სადაც სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები შეიძლება იკვეთებოდეს, ეს მივაწოდოთ იმ უწყებას, რომელსაც ევალება მისი გამოძიება. ფაქტი არის, რომ არაერთ საქმეზე სათანადო გამოძიება არ ყოფილა და სათანადო დარმისულა ბოლომდე, ან წლების განმავლობაში გაიწელა იგივე კორცხელის საქმე, რაც გვახსოვს და შემდეგ რაღაცა, ანუ უკვე თავისი ნიშნულობა ამან დაკარგა, ხო? ამიტომ კი არსებობს ნორმალური კანონმდებლობა, რომელი კანონმდებლობის შემთხვევაშიც არჩევნები ჩატარდებოდა სათანადო ნების ქონის პირობებში საკმაოდ კარგად. ახლა როცა ეს ნება არ არის, არის ყოველთვის მცდელობა იმისა, რომ როგორ გაუმჯობესდეს კიდევ უფრო კანონმდებლობა, რომ რაღაცა იქ მაქსიმალურად დაიხვეწოს ყველა. არის, რა თქმა უნდა, ეხლა ამ კვირაში იქნება, მე როგორც ვიცი, ინიცირებული უკვე ეს ახალი ამ რეფორმის პაკეტი, რომელზეც ერთი წელი არის მიმდინარეობს მუშაობა. იქ დაიწყო საკმაოდ პრობლემური რეგულაციებით თავიდან ამ კანონპროექტში შეტანილი იყო, მათ შორის მედიისთვის დამატებითი ვალდებულებები, რომელიც უფრო მეტად სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვას გვა გავდა ვიდრე ვთქვათ რაღაცა კონკრეტულ პოზიტიურ რეგულაციებს, რომელიც მაგალითად აი ამ დისკუსიების შედეგად, ეხლა ჯერ უნდა ვნახოთ დღეს გავრცელდა ეს სამუშაო ვერსია და გავაანალიზებთ ამ ვერსიას, მაგრამ ჩვენი ძალისხმევით და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების ძალისხმევით ეს პრობლემური ნაწილები ამოღებული არის ამ კანონპროექტიდან. არის რაღაც საკითხები, სადაც ჩვენი აზრით გაუმჯობესება იგრძნობა, მაგრამ არის მთელი რიგი საკითხები, მაგალითად საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების საკითხი, რომელიც წლებია უკვე გამოწვევას წარმოადგენს და
ფიქრობთ, რომ აი ახლა ზუსტად როდესაც საარჩევნო სისტემა იცვლება, არის შესაძლებლობა იმისა, რომ ეტაპობრივად ასევე შეიცვალოს საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების წესი და ის გახდეს ისეთი, სადაც ერთ პარტიას კი არ ექნება დომინირებული პოზიცია, არამედ უფრო მეტად პროფესიული იქნება ეს საარჩევნო კომისია და მაქსიმალურად ინტერესები იქნება. პროფესიული, მერე მაინც გამოდის მართველი პარტიის მხარდამჭერების დაკომპლექტება. იმ შემთხვევაში თუ არ იქნება ერთპიროვნული მართველი პარტია, რასაც უკვე 2020-ის და შემდეგ უკვე 2024 წლის საარჩევნო სისტემამ ხელი უნდა შეუწყოს, ამ შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ასევე ჭეშმარიტად პროფესიულ საარჩევნო ადმინისტრაციაზე გადასვლაც და ამის ეტაპობრივი გაწერა შესაძლებელი. ამაზე ჯერ არ არის მზაობა და პოლიტიკური ნება, იმიტომ რომ ამ ბერკეტის გაშვება არ უნდა ხელისუფლებას. ასევე არის საარჩევნო დავების საკითხი. ანუ თუ არჩევნებზე, არჩევნების დღეს ერთ-ერთი ყველაზე ისეთი მნიშვნელოვანი და კიმეული და პრობლემური საკითხი არის ეს კოორდინატორები. კოორდინატორები და პლუს იქ რაღაც ხალხი, რომელიც დგას საარჩევნო უბანთან და ამბობენ, რომ სწორედ ეს არის მთავარი ზეწოლის იარაღი. აი ამ მიმართულებით რამე ისეთ ჩემი აზრით არის მთავარი პოლიტიკური ნების ნაწილი. ხო, ამას ძალიან რთული, ანუ შეიძლება რაღაცები ჩავწეროთ და არის იქ, მათ შორის ჩვენი უცხოელი პარტნიორების მცდელობა არის, რომ რაღაცა კონკრეტული ფორმულირებები ჩაიწეროს, როგორც ვთქვათ, უბნის გარეთ აი ამ ხალხის შეკრება იქნება დასჯადი და არ იქნება დაშვებული. მაგრამ საბოლოო ჯამში ესეც პოლიტიკური კულტურის და პოლიტიკური ნების საკითხამდე დაიყვანება. ვიცი თუ იქნება და აკრძალული არ შეიკრებებიან, ხო? ხო, იცით როგორ არის, ანუ გააჩნია რას განსაზღვრავთ, ანუ ეხლა იქ იყოს საუბარი ვთქვათ 25 მეტრიან თუ 50 მეტრიან თუ 100 მეტრიან პერიმეტრზე, ანუ ეს სადღაც მაინც შესაძლებელია ამის შეკრება, ხო? ეხლა სადღაც სახში თუ შეიკრება. ახლა ამ კორონავირუსის პირობებში ისედაც წესით ეს შეკრებები დიდი რაოდენობის ხალხის არ უნდა იყოს დასაშვები და ეს კიდე ცალკე ახალი გამოწვევაა. Ну, არის რაღაც საკითხები, რასაც კანონმდებლობის დახვეწა ჭირდება, მაგრამ ისევ რომ მივიდეთ იმ თავარ საკითხამდე, ეს არის პოლიტიკური ნება და ეს არის დამოუკიდებელი ინსტიტუტების სათანადოდ მოქმედება. ანუ რასაც გიორგი ამბობდა დასაწყისში, ხო? იგივე სასამართლომ, პროკურატურამ, შინაგან საქმეთა სამინისტრო, თუ ისინი მართლა დამოუკიდებლად გამოიძებენ კონკრეტულ შემთხვევებს, აუდიტის სამსახურს მათ შორის ეხება ეს, და თუ მათ საქმიანობაში, წინასაარჩევნო პროცესში არ იქნება რაიმე მიკროზოების ელემენტები, მაშინ ჩვენ გვაქვს სრული შესაძლებლობა იმისა, რომ ჩავატაროთ ძალიან მაღალი დონის დემოკრატიული არჩევნები. სამწუხაროდ, აქ ყოველთვის არის ხოლმე პრობლემა და პრობლემა არის კიდევ ის, რომ მაქსიმალურად ხდება აი სახელმწიფო აპარატში დასაქმებული ხალხის გამოყენება და ზოგადად აი ადმინისტრაციული რესურსის და სტრუქტურების გამოყენება იმისათვის, რომ კონკრეტული პარტიის სასარგებლოდ იყოს ეს მიმართული და ზღვარის გავლება რთულია ხოლმე ხელისუფლებასა და მართველ პარტიას შორის, რაც ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის ევროპის მასშტაბით. ბევრი პრობლემა რჩება კიდევ. ბოლოს მინდა უცებად რო ანადოლდეს ან დაკავშირებთ თქვენი აზრის მოსმენა, თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციამ გააავრცელეთ განცხადება. ანუ ბოლოს არ ღვევდა ანადოლდეს კანონს, არ ღვევდა. ხო, ჩვენი შეფასებით ეს განცხადებაში წერია არ ღვევდა. ჩვენი ინტერპრეტაციით პოლიტიკური მიზნები, ასე ვთქვათ, ჩანდა მის აქტივობაში და ჩვენთვის ეს იყო რაღაც ასე ვთქვათ ერთმნიშვნელოვანი საკითხი. უცბად მინდა გამოიხმარო, რომ წინა კითხვას ერთი მომენტი დარჩა, რომელიც მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ამ არჩევნებზე. გარდა იმ ყველა საკანონმდებლო ცვლილებისა, რომელზეც ახლა საუბრობდით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დაიწყოს დისკუსია და ეს დისკუსია იყოს, რაც შეიძლება ფართო, თუ როგორ ვატარებთ ამ არჩევნებს იმ შემთხვევაში, თუ ბოლომდე არ იქნა ვირუსის თემა გადაწყვეტილი და დიდი ალბათობით არ იქნება, ხო? დაიწყოს ფაქტობრივად შეხვედრა პირველი შეხვედრა მაგაზე პარლამენტში და არის მისაღებელია, რომ დაიწყოს. აი ეს უნდა მივიდეს ბოლომდე, ისე რომ არავის არ დარჩეს კითხვა ამაზე, ხო? იმიტომ რომ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებაც არსებობს, არსებობს სხვადასხვა ბევრი ასე ვთქვათ, საუკეთესო პრაქტიკა, როგორ უმკლავდებიან სხვა ქვეყნები ამ ყველაფერს და მნიშვნელოვანია, რომ ეს სიურპრიზად კი არ მოევლინოს მერე პოლიტიკურ სპექტსაც და საზოგადოებას, არამედ რაღაცნაირად იყოს კარგად ნაფიქრი და ყველასთვის მისაღები ეს თამაშის წესები, იმიტომ რომ უცბად იქ რო რაღაც რა ვიცი პირვადიანმა ხალხმა დაიწყოს სიტყვაზე, დაიწყოს პირვადიანმა ხალხმა შესვლა და ხმის მიცემა, ხო? ანუ იდენტიფიცირების პრობლემა, ანუ ბევრი პრობლემა შეიძლება იყოს, ამიტომ ეს საკითხიც ასე ვთქვათ აქტუალობას შეიძენს მომავალი თვეების განმავლობაში. კი, ამაზე უკვე მეტნაკლებად რაღაცა რეგულაციები იქნება, ხო, როგორც ხო, ნუ იყო ერთი შეხვედრა, სადაც ჯერჯერობით რაც განხილული იქნა და ახლა ამ კვირაში კიდე იქნება შემდეგი შეხვედრები, პრინციპში ძირითადად
ასე ვთქვათ, მე მისაღები არის ის, რაც განიხილეს და რა რეგულაციაზეც არის საუბარი, მაგრამ ბუნებრივია უნდა დაველოდოთ, ნახოთ უშუალოდ თუ რაიმე ინიცირება მოხდება და როგორი სახით იქნება. ერთი რამ, რადგან არჩევნებზე ვსაუბრობთ, ერთი რამ, რაც მნიშვნელოვანი გამოწვევა იქნება და იყო უკვე, ეს არის დეზინფორმაციის და დისკრედიტაციის კამპანიები, ეს დასპონსორებული მიაღვარი. ესეც პოლიტიკური ნების საკითხია საბოლოო ჯამში. ყველაფერი პოლიტიკურ ნებამდე მიდის, თუმცა აქ არის სხვა ასპექტიც. აქ არის დაფინანსების ნაწილი, იმიტომ რომ ეს ყველა ამ ყველაფრის ორგანიზება შემთხვევით და რაღაცა IAP რესურსებით შესაძლებელი არ არის. აქ შემოდის სწორედ აი ეს არადეკლარირებული ფულის ნაწილი, რომელიც იხარჯება როგორც ამ მასალების დასპონსორებაში, ისევე სავარაუდოდ იმ პირებში, რომელიც დასაქმებულია. ამის გაკონტროლება ჩემი აზრით შესაძლებელი არის, ამას რამდენიმე რამ ჭირდება, მათ შორის ხელისუფლების მხრიდან, ანუ უფრო სწორედ აუდიტის სამსახურის მხრიდან სათანადო მუშაობა და ასევე ბუნებრივია შესაბამისი პლატფორმები, სოციალური მედიის ქსელების მხრიდან უფრო მეტი გამჭვირვალობა და ამაზე ვმუშაობთ ჩვენ, მაგრამ პირველ რიგში ცხადია, ვიცით და ხედავთ ხო, ვინ არიან ის როგორც ხელისუფლებასთან აფილირებული, ასევე ოპოზიციასთან აფილირებული ჯგუფები, რომლებიც მსგავს ტაქტიკას მიმართავენ და ეს მათ ისევ მათ პოლიტიკურ კულტურაზე ამდენსასთან დაკავშირებით ჩვენ ზო თავარი პრობლემა არის ის, რომ ყველა ბიზნესმენი თუ ბიზნეს ორგანიზაცია აფინანსებს ხელისუფლებას ყველა ეპოქაში, ასე იყო და მეორე ჩვენ ხედავთ ტენდერებს და ასე შემდეგ, როგორ იგებენ. აი აქ რისი გაკეთება შეიძლება, აბოლოო კითხვა იქნება ეს ჩემი, აიმიტომ რომ ეს არის მართლა მნიშვნელოვანი, იმიტომ ქმნის კორუფციის ძალიან დიდ რისკებს. ფაქტობრივად ღია და ასე ვთქვათ, კანონიერი კორუფცია შეიძლება ითქვას. პირდაპირ ყველამ ვიცის, რომ ის ხალხი, ვინც იღებს ტენდერს, მიიღებს ხელისუფლებას ამ პირიქით. აქ არ ვიცი, მე ერთი ესეთი იდეა მქონდა, რომ ჩაიწეროს კანონში, რომ აიკრძალოს იმ ფირმების მონაწილეობა მაგალითად ტენდერში, ვინც სახელმწიფო პარტია დააფინანსა ბოლო 4 წლის განმავლობაში. ეს გამოსავალი ხო არ იქნება? ან პირიქით ასევე ჩაიწეროს, რომ თუ შენ მიიღე ტენდერში მონაწილეობა, სახელმწიფო ტენდერში მონაწილეობა, შენ გეგრძელება მართველი პარტიის დაფინანსება 4 წლის განმავლობაში. ეს შეიძლება იყოს ძალიან სამხრივი იქნება, მაგრამ მეორე მხრივ რატომ იქნება, თქო მართველი პარტიის ოპოზიციაში რომ შენ მოგაგებინოს ტენდერი. ხო, უფლება არ აქვს, დაჭერდია. უფლება საშუალება აქვს უკაცრავად. ხო, მეორე არის რომ ოპოზიცია სამი საშუალება არ აქვს. საბედნიეროდ ჯერ კიდევ ძალიან მარტივია ჩვენთან კომპანიების შექმნა, ამიტომ ეს პრობლემა არ იქნება. შეიძლება მარტო კომპანიაზე არ არის საუბარი, კომპანია ჩაიწერება კანონში, კომპანია კომპანიის დირექტორს მასთან დაკავშირებით, როგორც ეს მაგალითად ეხლა 100%-იან გარანტიას ვერ გაძლევს. ძალიან ნიჭიერია ქართველი ხალხი. განსაკუთრებით რაღაც შეზღუდვა იქნება კანონის დონეზე, როცა კანონის დონეზე არის შეზღუდვა, იგივე მაგალითად როცა არის შეზღუდვა რომ 60000 შეუძლია ადამიანს და ასე შემდეგ, აკაც მონახეს გამოსავალი, ხო, ვთქვათ, ვიღაცებს უნაწილებენ. აი ეს კანონია, ეგნაცილია, ასე შემდეგ, მაგრამ სამაგეროდ კანონში რო წერია მონიტორინგი სამსახურში შეუძლია ამას გაყვეს და მოთხოვოს იმ ადამიანს, ვისაც ფული გაუნაწილა, დაკითხოს, საიდან მოიტანა ეს ფული. ამასაც თუ ჩაწერთ კანონში, ესეც გარკვეული ბერკეტი იქნება. უბრალოდ თემა რა არის, ცით რომ ის უწება აუდიტის სამსახური, რომელიც მაგას ამოწმებს, სულ არის 10 კაცი. უბრალოდ ვერ ეყოფიან მაგას. ხო, ეს ორი საკითხია კიდე, მაგრამ პრაქტიკული საკითხი. ჩემი აზრით ეს ჩასაწერია აუცილებლად, იმიტომ რომ ბერკეტი მაინც იქნება რომ გააკონტროლო, ვიღაცა დაიბა რომ თუ იცი რომ გზარი მაგის უკან, ხო? მაშინ ეფექტი არ ექნება მაგ ყველაფერს, თორე გვახსოვს ხო ბოლოს იყო მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე ცხადი საქმე რომ ექიმები უცბად ექიმები დაალაგდნენ და დაიწყეს ფულის შეწირვა, ხო? ასე რომ უბრალოდ აქ საუბარია მე ეფექტურად რამდენად განახორციელდება ეს მონიტორინგი ამ ყველაფერს. ხო და ნუ არა ნუ ჩემი ასე ჩასაწერია და არ ვიცი რა თქვენ რას ფიქრობთ ამ თემაზე. ნუ ერთი მხრივ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პოლიტიკური ფინანსების ნაწილში ჩვენ კანონმდებლობა მეტნაკლებად სტანდარტებს აკმაყოფილებს, შეიძლება რაღაც შემთხვევაში კონკრეტულად გაუმჯობესება ჭირდება. ტენდერები, რომელიც ნუ პირდაპირ კლავს იმის საშუალებას, რომ როდესმე ოპოზიცია ვინმე დააფინანსოს, იმიტომ რომ ხა ფირმამ რომ იცი კომპანია იცის, რომ თუ მართული პარტიას დააფინანსებს, ის მეორე ტენდერებს მოიგებს, მიდის და ყველა აფინანსებს მართული პარტიას. აქ მე მგონი ხა გამჭვირვალობა უფრო ასე ვთქვათ კვალიფიციური არის ტენდერების ნაწილში და შეიძლება ჩემზე პრობლემა უფრო არა შეიძლება იმდენად შეწირვის ნაწილში არის, არამედ პრობლემა არის ის ტენდერები როგორ ხორციელდება და იქ არის მნიშვნელოვანი უფრო მეტი კონტროლი ამ ტენდერების გაცემის საკითხში, იმიტომ რომ აქ ცალსახად იკვეთება რიგ შემთხვევაში ნეპოტიზმის ფაქტები და რიგ შემთხვევაში ახლა გვახსოვს ხო, როცა რაღაც კონკრეტული ფირმები საერთოდ
ვერასრულებენ თავის ვალდებულებებს და მაინც სხვა მომდევნო ტენდერებში ახერხებენ რომ გამოიმარჯვონ. ახლა ამის მონიტორინგის ფუნქცია უნდა არსებობდეს. მარტივი რამეზე არა, როცა კომპანიას კანონში და ჩაიწეროს ჩემგვარად მარტივი რამე. კომპანიას ან კომპანიის დირექტორს თუ არ ვიცი მასთან ამ კომპანიასთან დაკავშირებულ მეპატრონეს და ასე შემდეგ ეგრძალება. აი ასე შემდეგ სადამ დაწახო მე რა. რომელ ასე კომპანიაში დასაქმებულ. კი ბატონო, კომპანიაში დასაქმებულს პარტნიორებს, ეგზეკუტივებს ყველას აუგზავნებს. ასე შემდეგ. ეგ და თვითონ კომპანიაში ნათესავი შესწირავს იგივე ფულს. ეს არაერთხელ გვინახავს. გასაგები, მაგრამ იმ კანონთან დაკავშირებით როგორც ხორციელდება ეს ნათესავს თუ გადასცემს ფულს, მე მიდის მონიტორინგი სამსახურიდან ნათესავს ეკითხება ეს ფული შენ საიდან გაქვს? დეპუტატები ყოლია მე რა, დეპუტატები. აი ეგ უკვე სხვა საკითხია, უკვე მე აბსოლუტების თემა. დეპუტატები, რომლებსაც შეუწირავთ თავის წლიური ხელფასის 100%-ზე მეტი. აი რა რა შვებით? გაგიგიათ რომ ვინმე დეპუტატი დაუშვა? ხო და ანუ აქ აბსოლუტების პრობლემაა. ხო, აბსოლუტების პრობლემა გვაქვს. აქ კანონში ძვრა. კანონში უნდა გამოვიდეს. კანონში მაინც შევკეთოთ და მე ვილაპარაკოთ აბსოლუტ. ხო, ეს არის ძველი თემა, ეს ჯერ კიდევ ჩვენი ორგანიზაცია სააკაშვილის დროსაც იყო ეგეთი რომ ნახეს რომ ოდესაც ნახეთ რომ ოდესაც კომპანიებმა რომლებმაც დაახლოებით 20 მილიონი ჯამში შესწირეს 200-ზე მეტი მილიონი მიიღეს ტენდერებიდან. მაგრამ ხო გეუბნებით, ანუ რეალურად უნდა გამოვიდეთ მართლა პრაქტიკიდან, აქედან და რა შეიძლება ამას ეშველოს. თორე რასაც ჩაკეტავ, რამდენიც არ უნდა ჩაკეტო, რაღაცა შეიძლება გარედან. მაგრამ ის უკვე არის, ანუ რას ვამბობ, ხო, ანუ როცა კანონით არის ეს დაშვებული, ის აკეთებს ამას კანონიერად, მაგრამ შე როცა კანონით ჩაკეტავ, მე კი ხრელს პავლოს, მაგრამ ის ხრელ უკანონობაა და იქ შეიძლება შენ გაყვე. მისდიო და ეხლა ვერაფერს ვერაუბნები რა. ხო, ნუ ან იქნება უკანონობა, ან არა. ოჯახის წესო ფული აჩუქო, არ არის უკანონობა. შეიძლება ფული აჩუქო შენ და იმან აიღოს და შეწიროს. იქნება სრულიად კანონიერი. ხო, ახო, მერე გადის მე რომ ინგაჩუქა აჩუქა, იმან ტენდერი მოიგო. შესაბამისად ეს უკვე უკანონობაა რა. შენ რო ფულს შეწირავ რო კომპანია ხარ, ეს არნიშნავს აპრიორი რომ შენ აუცილებლად მოიგებ შემდეგ ტენდერს. ეს ხომ მაგ ესეთი პირდაპირი ბმა არ არის, ხო? თითქმის ესე გამოდის, ხო, ხო და აქ მე მგონი ბმა სხვა რამეშია. აქ არის იმაში, რომ ის კომპანიები, რომლებიც მართველ პარტიას წირავენ, არიან მათი ახლობლები, ნდობით აღჭურვილი პირები, მათთან სიახლოვით მაჩვენებელია ეს, რომ ის კომპანიები და ის ხალხი სწორედ წირავენ. ესენი ან თვითონ თავის ფულს წირავენ, ან ხანდახან არის ხოლმე შემთხვევა, რომ ვიღაცა აძლევს მათ ფულს და იმ ფულს წირავენ. ანუ აქ ის კი არ არის, რომ შენ შესწირე და მაგიტო მოიგე ტენდერი. აქ ისე რომ შენ ახლობელი ხარ და მაგიტო მოიგე. ძალიან მაშინ ვარ შევიდე ჩემეზეთ ისევ ასეთი სიტუაციებისთვის საბოლოო ჯამში უკეთესი წამალი არის სწორედ უკეთესი საარჩევნო სისტემა მათ შორის. იმიტომ რომ თუ ჩვენ არ გვეყოლება ერთ პიროვნული მართველი პარტია, მაშინ ბუნებრივია უკვე არ იქნება იმის მოლოდინი რომ კონკრეტულად ერთ პარტიაზე შეწირვის შემთხვევაში მოიგებ შენ ტენდერს. და ეს ანუ ჩვენ ორ მართველ პარტიას ან რამდენიც იქნება კოალიცია. ხო, ნუ შეიძლება თუ თანაბრად შეწირავს ყველას, კი ბატონო, მაგრამ კოალიცია ანუ მართველებს შეწირავს მაინც და არა ოპოზიციას. მაგრამ ანუ ბევრი რამის რითაც დავიწყეთ მოკლედ დღეს დღევანდელი გადაცემა, ბევრი ამის ახლა შეიძლება ერთი ხელის მოსმით ყველა პრობლემის გადაჭრის საშუალება არ იყოს, მაგრამ ბევრ რამეს განსაზღვრავს ეს საარჩევნო სისტემა და ის საკითხი, რაზეც საუბრობთ. და აი, რო არ შევიდეთ იმ დისკუსიაში, ვთქვათ, ეს გამოიმარჯვებს თუ ის გამოიმარჯვებს, ხელისუფლება იქნება თუ ოპოზიცია იქ, ნაციონალური მოძრაობა თუ ვინ, ჩემეზე დღეისდღეობით ყველაზე კარგი გამოსავალი ქვეყნისთვის იქნება, რომ 2020 წლის საარჩევნების შედეგად ჩვენ ყავდეს ჭეშმარიტად კოალიციური მთავრობა, ანუ სხვადასხვა პარტიების თანა რაღაცა ერთობლივ მუშაობის შედეგად და საერთო გადაკვეთილების შედეგად შექმნილი მართველი რაღაც კოალიცია, რომელიც თავის მხრივ უკვე გარკვეულწილად დააბალანსებს პროცესებს და იმედი მაქვს, რომ აი ეს სისტემა უკვე აჩენს ამის შესაძლებლობას და იმედი მაქვს, რომ მესამე მოსმენითაც გვექნება ძალიან მალე. ამ ეს რაღაც სცენარი იმედი მაქვს, რომ მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მიხეილ ბენიძე, სამართლიანი არჩევნები და გიორგი ონიანი, საერთაშორისო გამოჭვალობა იყო ჩვენი სტუმრები. დაგვალოდეთ რეკლამის შემდეგ ჩვენ ყველა პოლიტიკოსებს მოუსმენთ. დავით ბერძენიშვილი იქნება ჩვენი სტუმარი, შემდეგ ნინო ბურჯანაძე. გააქვს ქერატმა ან წაბლისფერი, ჟღალიან თუნდაც